მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები, როგორც დღეს გაიშლება. ჩვენ დღეს გავშლით ოშო ძენ ტაროს ასეთ თემაზე. პარტნიორი რაღაც ისე ვეღარ არის თქვენს მიმართ, როგორც ადრე იყო. პასუხი ოშო ძენ ტაროსგან. რაშია საქმე? აბა ვნახოთ რა ინფორმაციას მოგვაწვდის ოშო ძენ ტარო ამასთან დაკავშირებით. ვიმეორებ თემას. პარტნიორი რაღაც ისე ვეღარ არის თქვენთან, როგორც ადრე იყო. აბა ვნახოთ, რაში მდგომარეობს ამისი მიზეზი, რა ინფორმაციას მოგვაწვდის ტარო. ძალიან აქ სქემა. სქემის დახატვა დამავიწყდა. ეხლავე. ესე იგი, ხუთი შეკითხვა იქნება. პარტნიორი რაღაც ისე ვეღარ არის თქვენს მიმართ, როგორც ადრე იყო. და თქვენ ხართ საგონებელში ჩავარდნილი. არ გინდათ, რომ დაკარგოთ ეს პიროვნება, არ გინდათ მარტოობა და გინდათ, რომ ისევ ისეთი გრძნობები და ისევ ისეთი ტკბილი ურთიერთობა ჰქონდეთ მასთან. ვნახოთ, აბა რა ხდება. რა ხდება თქვენ შორის, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო ამ სიტუაციას? ვნახოთ. რა ძნელია, როცა კარგად ხარ ადამიანთან და უცბად ერთჩვენი ერთხელ აღმოაჩენ, რომ რაღაცა ცივად იქცევა შენს მიმართ. და ვერც ეკითხები, ამას გრძნობ, რაღაცაი ტანით გრძნობ რაღაცნაირად, რომ ისე ვეღარ არის ის პიროვნება თქვენს მიმართ. მოდით, აბა ვკითხოთ. ეს ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? პირველი შეკითხვა. მეორე შეკითხვა. მისი ადამიანობა თქვენს მიმართ, ამ ადამიანობაში იგულისხმება მისი გულწრფელობა. გესმით? მისი გულწრფელობა. ადრე და ეხლა. მისი გულწრფელობა, მისი ადამიანობა თავიდან და ეხლა. შემდეგ, მესამე შეკითხვა. თქვენი ადგილი მის გვერდით. როგორ ხედავს ამას ტარო? ვნახოთ, აბა მოსწონს ტაროს თქვენ რომ ხართ მის გვერდით? იქნებ სულაც არ მოსწონს. ნახოთ, აბა რას გვიტყვის თქვენ ცნობიერი ამასთან დაკავშირებით. მეოთხე, როგორ ხედავთ ტარო თქვენ ორივეს, თქვენს სულიერ განვითარების დონეს, თქვენს მენტალურ მხარეებს? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო თქვენს სულიერ განვითარებას, თქვენს მენტალურ მხარეებს. ნახოთ. და ბოლოს, მეხუთე შეკითხვა. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენ ერთად ყოფნას, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივას? როგორ ხედავს? მეხუთე. და აქ ესე იგი ორი შეკითხვა ჩავრთე მეხუთე შეკითხვაში. ესე იგი, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენ ერთად ყოფნის პერსპექტივას? კი თუ არა? კის შემთხვევაში და არას შემთხვევაში როგორ ხედავს? ესე იგი, პირველი შეკითხვა. აი ეს. როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ნახოთ, აბა როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას?
ეხლა ამ ეტაპზე რაღაც გაურკვევლობა არის. ნამდვილად არის რაღაცა სირთულეები თქვენს ურთიერთობაში. ჰქონდათ შესანიშნავი ურთიერთობა. შესანიშნავი, აი რო იტყვიან, აი ბევრს მოენატრება, აი ასეთი ჰარმონია და ასეთი ურთიერთობა. შეიძლება ითქვას, აი რომ ერთმანეთს ეკითხებოდით, როგორ მოვიქცე, აი ეს ასეთი პრობლემა მაქვს და შენ რას მირჩევ? გესმით? აი ესე ეკითხებოდით ერთმანეთს. ესეთი ურთიერთობა ჰქონდათ. მისი ადამიანობა, მისი გულწრფელობა თქვენს მიმართ თავიდან და ეხლა. ნახოთ აბა, მისი გულწრფელობა თავიდან და ეხლა. თავიდან და ეხლა. მისი გულწრფელობა ნამდვილად იყო გულწრფელი თავიდან და ეხლაც გულწრფელია თქვენ წარმოიდგინეთ, მაგრამ ეხლა რაღაცა ხდება თქვენს ცხოვრებაში, თქვენს ურთიერთობაში. მე მგონი, ცოტა რაღაცა გადაღლას აქვს, ცოტა მობეზრებას აქვს ადგილი. არა, მობეზრებას არა, უფრო პრობლემებს, ისეთ ყოფით პრობლემებს აქვს ადგილი ამ თქვენს ურთიერთობაში. მესამე, ეს არის თქვენი ადგილი მის გვერდით. როგორ ხედავს ამას ტარო? თქვენი ადგილი მის გვერდით. თქვენი ადგილი მის გვერდით, აი ჩემო კარგო. როგორ ლამაზად ხართ? თქვენი ადგილი ზუსტადაც რომ არის მის გვერდით. ზუსტად. კი ბატონო. ძალიან ისეთი ურთიერთობა გაქვთ. იცი იგი, რომელი შეყვარებული გინახავთ თქვენ, პატარა კონფლიქტი არ ყოფილიყოს. აი თქვენი ურთიერთობა იყო, თქვენს ურთიერთობაში იყო რაღაცა კონფლიქტები, მაგრამ კომპრომისი იცოდით ორივემ. ორივემ იცოდით დათმობა. და ეს არის ძალიან კარგი თვისება, როცა ადამიანები ურთიერთობას უფრთხილდებიან. კომპრომისი უნდა ისწავლოს ორივე მხარემ, როგორც ქალმა, ასევე მამაკაცმა. მეოთხე, როგორ ხედავს ტარო თქვენ ორივეს სულიერი განვითარების დონეს, თქვენს მენტალურ მხარეს, ჩემო კარგო? თქვენ ორივე ხართ სულიერად განვითარებული. ორივე. აი იმიტომ, ესე იგი, აქამდე ისეთი ინფორმაცია მოვიდა, რომ აი დიდი ჰარმონია ჩანს თქვენ შორის. ჰარმონიული ურთიერთობა, სულიერი განვითარებაც, თითქმის ტოლი. ერთ დონეზე ხართ მენტალურად. აი იმიტომ უგებთ ერთმანეთს. მეხუთე, ეს არის როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ერთად ყოფნას. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს ერთად ყოფნას, ის შემთხვევაში და არას შემთხვევაში. არა გამოირიცხა და კი. ოშო ძენ ტარო თქვენს ერთად ყოფნის პერსპექტივას სწორედაც რომ ხედავს. აი ყოველივე ამის შემდეგ რა ინფორმაციაც ამოვიდა აი აქ. აბსოლუტურად ხართ თქვენ ერთმანეთისთვის მისაღები. აბსოლუტურად, აი ნახეთ. თქვენ ერთმანეთს ხებულობთ ყველანაირად, ფიზიკურ დონეზე, სულიერ დონეზე, მენტალურ დონეზე, კარმულათაც. აბა მოდით ვნახოთ, აი კარმულად დავწვათ ესეთი შეკითხვა. კარმულად როგორ ეწყობით ერთმანეთს? როგორია თქვენი კარმული, აი ურთიერთობა? ერთობა, ასე ვთქვათ, კარმულად როგორ ეწყობით ერთმანეთს? აბა ვნახოთ, რა პასუხი აქვს ამასთან დაკავშირებით ტაროს. რა პასუხი აქვს? კარმულად როგორ ეწყობით ერთმანეთს? არაფერი პრობლემა არ არის. უბრალოდ ეხლა მაინტერესებს მე ესეთი საკითხი.
ხანქვეშა დინებები, ანუ რამ შეიძლება შეუშალოს თქვენს ურთიერთობას ხელი? აბა ვნახოთ, ან ვინ? ვნახოთ აბა. წყალქვეშა დინებები, ვნახოთ, რამ ან ვინ შეიძლება შეუშალოს თქვენს ერთად ყოფნას ხელი? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ამას ტარო? აი ამ სიტუაციას როგორ ხედავს ტარო? რამ ან ვინ შეიძლება შეუშალოს ხელი ამ ურთიერთობას? Рам ан вин. Социуми. Халхис лапараки. Акве минда гитхрат, гагавтхилот чему карго, ром ткен сиргулив арис беври лапараки, беври миткма моткма. Да армиакциот урадгеба. არ მეაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ შეიძლება აი ამ ხალხის ლაპარაკმა ძალიან უარყოფითად იმოქმედოს თქვენს ურთიერთობაზე. თუ თქვენ გინდათ, რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა, ამიტომ როიტყვენ ხალხის ნათქვამი, ერთი ყურიდან შეუშვით, მეორედან გამოუშვით, არავის არ დაუგდოთ ყური. აბა ვნახოთ კიდევ რა შეიძლება. როგორი იქნება, მოდით აბა, თქვენი ერთად ყოფნის პერიოდში როგორი ფინანსური კარიერა როგორი იქნება თქვენი, თქვენი ფინანსური შემოსავლები, როგორ მოგეწყობათ ხელი, როგორ შეგეწყობათ უფრო სწორად აბა ვნახოთ, როგორ შეგეწყობათ ხელი კარიერულად თქვენს ერთად ყოფნის პერიოდში, აბა ვნახოთ, თქვენს ერთად ყოფნის პერიოდში როგორ შეგეწყობათ ხელი. გადასარებად. გადასარებად შეგეწყობათ ხელი. დიდი წარმატების ამოფრქვევაც კი იქნება რაღაც აი ისეთი სპონტანური. გესმით? მაგრამ აი ეს წარმატება უნდა შეინარჩუნოთ თქვენ, იმიტომ რომ რაც უცბად არის, ასე ვთქვათ, რაც ჩაგივარდებათ ხელში წარმატება, ხო, შეიძლება იმან უცბად იცის ხოლმე გაფრენა ხელიდან. და ამიტომ აქ გონიერებას მოუქმედ, ხილში არ ჩავარდეთ. მოუფრთხილდით აი ამ წარმატებას, მე მხედველობაში მაქვს კარიერული წარმატება თქვენ ორივეს ერთად ყოფნის პერიოდში. არ ვიცი, ერთად ბიზნესი გექნებათ თუ რა გექნებათ, გექნებათ აი ასეთი წარმატება და გაუფრთხილდით აი ამ წარმატებას ძალიან გონივრულად. მოდით აბა ვნახოთ თუ გამოჩნდება დრო, რა პერიოდში მოხდება და არა, დამავიწყდა კიდევ ერთი შეკითხვა, თქვენ დაოჯახების პერსპექტივას როგორ ხედავს? თქვენ დაოჯახების პერსპექტივას. ვიდეო არის აქტუალური მათვის, ვინც მიყურებს. იცით, ვიდეოს ბოლომდე დარჩით, იმიტომ რომ შეიძლება რომელიმე სიტყვა თქვენს მიმართ რეზონირდეს და გამოგადგეთ. მოდით ვნახოთ აბა. როგორ ხედავს, პრინციპში უკვე ვიდეოს ბოლომდეც მივედი, ეს თავში უნდა მეთქვა. როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს დაოჯახებას? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი ოშოძენ ტაროს ინფორმაციით თქვენი დაოჯახების პერსპექტივა როგორ ჩანს? აბა ვნახოთ. ეს არ მოხდება დღეს და ხვალ. არ მოხდება რაღაცა შენელებული სიტუაცია. და კიდევ გეუბნებით, რომ აქ ადგილი აქვს რაღაც ხიბლს და აი ამ ხიბლმა არ გააფუჭოს თქვენი ურთიერთობა, ჩემო კარგო. მე მხედველობაში მოხდა თქვენი კარიერული წარმატება, აი რაც გამოჩნდა ამის წინ, კარიერულმა წარმატებამ არ გააფუჭოს რაღაცა თქვენი ურთიერთობა. ხო, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? რაღაცა შენელებულია პროცესები თქვენი დაოჯახების, მაგრამ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა არის. მაგრამ თქვენს დაოჯახებაზე ცოტა რაღაც არ ჩანს ისეთი კარტი, რომ მე ვთქვა, რომ აქ დაოჯახება არის პერსპექტივაში. შეიძლება არ ჩანს ახლა ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ძალიან შორ პერიოდებზე ცდომილება უფრო მეტია. Информации есть.
ხო, კიდევ რა შეიძლება ახლა აქ რა შეკითხვა შეიძლება დავსვა? ამ ჩაფიქრებული პიროვნების ერთგულება, ჩაფიქრებული პიროვნების ერთგულება. ესე იგი, ჩვენ სულ თავიდან დავიწყეთ საუბარი ასეთ თემაზე. პარტნიორი რაღაც ისე ვეღარ არის თქვენთან, როგორც ადრე იყო, ხო? პასუხი ოშოზენ დაროსგან. აბა ვნახოთ პარტნიორის ერთგულება. რამდენად შეიცვლება ჩაფიქრებული პიროვნების ერთგულება, რამდენად შეიცვლება? მერე. როგორ ხედავს ტარო ამას? ან საიდკენ შეიცვლება, უარესობისკენ თუ უკეთესობისკენ? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. როგორ შეიცვლება, როგორ ხედავს ტაროს კარტი ამას, ამ ურთიერთობის მიმდინარეობის დროს, დასაწყისში და მიმდინარეობის აი მიმდინარე პერიოდში? როგორ შეიძლება, რამდენად შეიცვლება ამ პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ? ვნახოთ აბა, აი რაღაცა ესე დასაწყისი, ეს შუალედი პერიოდი და ბოლო პერიოდი. რამდენადაც ტაროს ინფორმაციით ვერ ვამბობ მე ეხლა ამჯერად თქვენი დაოჯახების ინფორმაციას ვერ გაწვდით. აბა თავიდან ვნახოთ როგორი იყო ეს პიროვნება. თავიდან იყო ძალიან კარგი. ძალიან კარგი. შემდეგ შუა პერიოდში, თქვენი ურთიერთობის შუა პერიოდში როგორია, ნახოთ. როგორია? ცოტა შენელებულია თქვენი ურთიერთობა კიდევ გეუნებით, მაგრამ იცით როგორია? დღევანდელი დღით რომ ცხოვრობს, მას სიამოვნებს თქვენთან ყოფნა, თქვენც სიამოვნებთ მასთან ყოფნა, ერთმანეთთან ყოფნა თქვენ მოგწონთ, აი ნახეთ. მოგწონთ და ისა დიდ ენერგიებთან დაკავშირებული. თუმცა არის შენელებული ეს ურთიერთობა, ანუ ინტერესი არც თქვენი მხრიდან და არც მისი მხრიდან, მაინც და მაინც არ არის რომ დაოჯახდეთ და რაღაცა ესეთი. Ну, харт ერთად და მორჩა. აბა ვნახოთ შემდეგ როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნების დამოკიდებულებას თქვენს მიმართ. იცით როგორი რაღაცა? აქ ხდება უკვე თქვენი ურთიერთობის გადასვლა რაღაცა სხვა ეტაპზე. ეს უკვე შეყვარებულობის პერიოდი არ არის. ეს არის უკვე აი რო იყვენ წვილი, რომ ბევრ რამეს რომ ნახავენ ერთად, გესმით? აი ჭირშიც და ხინშიც რომ არიან ერთად. აი რაღაც ისეთ ურთიერთობის ისეთ ეტაპზე გადადიხართ. რომ შეიძლება ითქვას, რომ აი აღარც გწყენთ უკვე ერთმანეთისგან არაფერი. აი ასეთი კარტი ამოვიდა. ასეთი კარტი. არკანი. იყვენ აი სულიერ და ფიზიკურ დონეზე, რომ ერთმანეთს უცვლით თქვენს აზრებს მენტალურად, ხართ ერთად ძალიან კარგად გრძნობთ თავს რა, როგორც ნეგატიურ პირობებში, ასევე პოზიტიურ პირობებში, როგორ გითხრათ, ცუდ ამბებშიც და კარგ ამბებშიც, რომ იყვენ აი კარგად გრძნობთ ერთად, მეგობრულად გრძნობთ თავს რა. აი ასეთი სიტუაცია. კარგი კარტია, ნამდვილად კარგი ინფორმაცია წამოვიდა და ვინც მიყურებს ახლა და თქვათ რეზონირდა, გამოიჩინეთ მადლიერება და დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, მოწონებაზე დაკლიკეთ, დააწკაპეთ და ეს იქნება მადლიერების გამოხატვა. აი ამ ინფორმაციის სანაცვლოდ თქვენ მიიღეთ ინფორმაცია, ტარო თქვენგან მიიღებს მადლიერებას. ხო, აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს, ოშოძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. პარტნიორი რაღაც ისე ვეღარ არის თქვენთან, როგორც ადრე იყო. პასუხი ოშოძენ ტაროსგან. რაშია საქმე, ხო? არაფერი არ არის, უბრალოდ შეეჩვია ის პიროვნება თქვენთან ურთიერთობას. ეს თქვენი გრძნობა გადავიდა უფრო ჩვევაში. იცით, ასეთი რაღაცა უფრო ოჯახში ხდება ხოლმე, ცოლ ქმარს შორის, როცა ცოტა ცივდება ეს რაღაცა სარეცელი თუ რაღაცა ესე და მეგობრობაში გადადის უკვე ურთიერთობა. აი თქვენი ურთიერთობაც სწორედ აი ასეთ მეგობრობაში
გადადის ჩემო კარგო და არ გეგონოთ რომ მას თქვენ არ უყვარხართ. Убралот айс адриндели энергия და ის მუხტი აღარ არის, ну თავიდან რომ გიცნობდა და თავიდან რომ მქონდათ ურთიერთობა. ის მუხტი აღარ არის ნამდვილად. იმიტომ რომ თქვენ სავარაუდოდ ინფორმაციიდან ასეთი ინფორმაცია მოდის, რომ თქვენ რაღაცას ერთად ქმნით, ერთად რაღაცას საქმეა თუ რაღაცა თქვენი კარიერა, თქვენი კარიერა და რიტყვენ ერთად ინაწილებთ აი ამ ინფორმაციას, ამ შემოსავალია თუ რაც არის, ერთად საუბრობთ ყველაფერი და რიტყვენ ერთად თანამშრომლობთ. თქვენ უკვე როგორც ფიზიკური მეგობრები კი არა, ასევე სულიერი მეგობრებიც ხართ. გესმით? აი ეს კი ძალიან კარგია. ეს უფრო ღრმა ურთიერთობაა. აი ეს არის ზუსტად ღრმა ურთიერთობა. ამას ქვია ზუსტად სიყვარული. როცა მარტო ფიზიკური ურთიერთობა კი არ არის და ტოლვა ქალსა და მამაკაც შორის, არამედ სულიერი ურთიერთობაც, გესმით? აი ეს არის ნამდვილი გრძნობა და ნამდვილი ურთიერთობა ქალსა და მამაკაც შორის, რომელიც არის უფრო ბევრად უფრო მყარი, ვიდრე ფიზიკურ ურთიერთობაზე დამყარებული აი ეს ქალის და მამაკაცის კავშირი. აი ეს მინდოდა მეთქვა ოშოძენ ტაროსგან. ასეთი ინფორმაცია მოგაწოდეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი სასარგებლო რჩევები ტაროსგან. და აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, მათვის, ვისაც გაუჩნდება სურვილი, რომ პერსონალურად გავშალოთ ტაროს კარტი ონლაინში. ჩემი ტელეფონის ნომერია 599577483. WhatsApp-ში ან Viber-ში მოხდება ონლაინში ტაროს გაშლა. თქვენ დასვათ რამდენი შეკითხვაც გნებავთ, თან მიიღებთ ჩემგან ფსიქოლოგიურ რჩევებს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, სიკეთე, ღვთისმფარველობა და მომავალ შეხვედრამდე.